საქართველოს სადმი მოკდა, მოკდა, მოკდა! Gritebo, gismit, arcivi var. Arcivi, arcivi gismit. Ua! Rava khate. Ve kargat, brat. Specialot akirekavt, ro sakme ar gamjghamdes. Chiti galiashia. Nika. Mogaxsos bolo chveni challenge. Ra chiti? Chiti galiashia. Ra chiti? Ra chiti galiashia, re slaparako bicho. Birdua cheri gaxti? Chitebs uqorebs. Zmopas gapitsa. Zooparkshi daiqets babushaoba. Drifti ara, o. Bicho, tsamam vertskhlebi mqavs ganakhet. Dakhmareba gqo. Godichi ro goknat. Bio, sukhani kupati mqavs fekhebi da khuar chaibare. Tsminda mtaze shevikribot. Sadas haskebi darbian. Chemi, sanadi ro. Me mgoni martazo isa rakve, tskhovelofilia daiqo. Ra haskebi, ra chiti galiashi, re es gvelaparakebi. Haski parkshi shevikribot moklet da mogiqobit rats xteba. Tan tsamolqan chitsa. Getkva egre mene, ho, kai. Kai. იმაზე რალზე ხო გამოვიდა რა და იქ რომ ისეს ორიენტირებული ის ხო ხო პირდაპირ გვერდზე თან მანდ როგორ იყო ისი მარჯვენა გავლილი გაკ მარცხენა დარჩა პირდაპირ წამოდი მოახციე ანუ ისევ რალის ორიენტირებით მოხდი ხო აკადო ბიჭო პინი რო დავსვი ის რა მიქნა იცი მაჩვენ და გზა ესე მარა ჯეტიაში ხო იცი გზას ესე გაჩვენებ შეიძლება მაგრამ პირდაპირ რო გადაჭრი მარტივად მედი ხარ და ესე გადმოვედი რა და თავარია მარტივად მოხვედი ხო აქ ვეღარ მოვედი Brats. Ხელის კლა დამჭირდება ალბათ ფერო. ეგ არაა პრობლემა. რა ხდება? სერიოზულ საქმეზე დაგიბარეთ. ქედაბა, ისე ხო არ შევიკრიბებოდი. ჩიტი აქ ყავს. ნოზგა გიჭირს რა მე. ისულტი გაქ. რა ჩიტი? უა! ეხლა ამჭირდება ჩიტი. კი. ჩიტი. კი, და ძლივს დავიჭირეთ. რა ხარ ჯიგარო? ეგრე უნდა ჩვენი ფული საღება, არა? ჯინებული. არა, მოიჭება. და სად დავიჭირე? იცი ეს ნაბოზარი და რითი დავიჭირე რა? აი, კაი. ო, კაი. დარია ისენს, კაი. დაღროლდება ცოტა ხანში. ბოდი და ამეთავი ცოტა ხანში, კაი. რა მოიში ფული მქონდა ამ ნაბოზარს? ხო, კაი, ხო. საქართველოს სა მოკდა, მოკდა, მოკდა. აი მე ცოტა ფერი შეეცვალა. გალობი ცოტა. ფერი აღარ აკიარა და აღარ დარჩა რა ფერი შეეცვალა. ანუ უხდება ბიჭო. ასათი გაქვს. ხო, ხო. უხდება. ბიჭო, კაი კლონი იყო და გეტყვით არ რატო. საქართველოს საზღვარს რო ცდებოდა რა, მიდავიჭირეთ ზუსტად. გარბოდა ფულით, ფულით ხელში გარბოდა თან ტიპი რა. და როგორც მივხვდი, იმდენად განვითარებული ტიპია რა, თავის პონჩში უნდა და ცხოვრება რა. და აღმოჩნდა ერთი დაცვის ფუნქცია, ვინც შექმნა ამან, ანუ საქართველოს საზღვარს რო ცდება ტიპი რა, ავტომატურად იჭედება და ბოლო მოძრაობას ასრულებს ხოლოს, რა აზროვნებას ეკარგება და მანდარი გაჭედილი. გადავაცრეთ ახლა ეს ჩემთან ამას დაჟე მეწავიღებ. ეს ჩელენჯი ბაზარია შენ თავი ჩაბარდა. მაგრამ ჩემმა გაუმატანეს რაღაცა ჩელენჯი შენთან. რაღაცა დაწერეს რა არ ვიცი რა დაწერეს. გამოუშვი. კაროს ჩელენჯი. ხო ამის ფეროს ხო კაროს ჩელენჯი. პირობები რაღაცები? არ ვიცი მანქანაში მიგდია და მოვიდან ახლა. გააზრე მიდი. აი. ბიჭო ეს უფრო მაღალია მეგონი იცი? რაზეშია? არა მგონია, პრიალა თავი აქვს უფრო. ანუ აი, მომასგან პერემიჩკებით რატო დაავი?
Cui engizlevat șansii că de dam. Este pe, ucoi gasașuvem. Ramdeni tânxa gaimea ora, n-aș fi tautologia. Cui în dodară colastui 100-100 dolari gad mogut. Amara zguaze vor dăsa suen dodă, cui ens beuri xarjiguan. Am itam gadau tu de troi ertetit cui engani moigept. Am tânxa 100 dolari. Am examinat nestertia, cai. 100 dolari. Rameteri, iar așa vei. Moglet, este tiraga sa suakete. Tkuen, adgulze da kutubat. Kasrebi, sadat zemudan atas atas dolari kneba gantau se bule. Makane birtmanzi, chabit, da vins gatreus, da vins gad muslilat, aireb sam atas dolar, zustat misia es atas dolari. Opa, o sami unachavabat. Ho, irtmanzi unachavabat, drugul chas. Noi sa piesi ariak, nikas ise ar muagebinot. Magan ho gada ijuat hauze, kuen muiget. Es hamagul arts aikit ho. Ara feriara. Cai ce ți-am amintit? Ai n-am șomlis gagdeba. Ai ce ți-am trăuși? Cai, eu nu sunt 1000 de dolari gagdura. Cai, 1000 de dolari. 1000. 1000. Bara mi arăt cine au de gira 1000 de gagdura. Mhm, este nevoie. Ți-au adit mocat. Oi la casă. Casă trebuie un nou cuvânt, este aici. Casă, o comzat hart. Ei, ha, dau uitat, mi-a ușit gagd. Ერთი, ორი, სამი. სამი. ვა, ვა, ვა. Sami, Ori, Erti, Davida! Chakra! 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 Oh, Chemi! How is it? How is it? How is it? It's a man, Chemi. Agar Chemi, I'm not sure. Chakra, Picho, I'm not sure. How is it? Hey, Chemi, how is it? Wow! Saburau de gândar, ce? Bicho, ce roșie tân challenge și moi gero gorkeni? Gap, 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 gap. Baz din domani. Ara, ara. Bicho, ara. Bicho, n-am duli ara. Madlova, vin sucuret, ce videos.
და ეს მეხმარება აბოჭვაში თორე ეს ფული რომ ნამდვილი იყოს ესე ხო არ დაუყრიდით ხო აბა ე რასი სულელია მაგას როგორ ვიკადრები ფული მოიტანე აი ესა მაგას სულ кайრო არ და ვერ გარბივარ მაგაში ჩაგრა თუ რა არის აუ იმარ იმარ სამასი სასტავ მოკლედ გამოიწერეთ ჩვენი არხები ყოველას არხები დიდი მადლობა ვინც უყურეთ და ამ ყვამლის ფონზე დაგემშვიდობებით დროებით შემდეგ ვიდეომდე წამო ეხა ის დამარხოთ სადაც წამო ისაც მისახედია კოლონია ის ჩემის არა უნდა იყოს დაიგდო სადა ბიჭო დაიგდო სადა ნაბოზა ბიჭო მოხია ბიჭო და მოხია გაქრა ის ჩემის